სიამამინჩი ეხლა ძახს არ გააგდებენ გას ხედავ როგორ მიყვარს როგორ მიყვარ ჩემი საქმე აი ნა თუ გავწევდი ეხლა მეტრო რუსთაველთან შედგება ნაციონალების მიტინგი რასაც ეწოდება გაქვიაო ა ღირსების манифеסטי ბოლო დაიჭირეს მიშა თუ არა ა თქვენ გვინდა გვაინტერესებს დღევანდელი თქვენი წარმოდგენა ამ манифеסטთან, ღირსების манифеסטთან. რა შეეხება ეს უშუალოდ მიშას დაკავების პროცესს შეეხება? დაკავების რატომ? დაკავების მე სხვა რაღაცები მოხდა, საინტერესოები. მიშა არის ცოტა ადაორდინალური ადამიანი, რომელიც ესე ძალიან რთული არის პროგნოზირება. ხო, გამარჯობა, კობა, როგორ გამძევარ ხართ? როგორ ახალგაზრდა და იქის აი იქის წარმომადგენლობა აი ვინიღებდა უშუალოდ იქ შე ან დაკავების იმას ან განთავისუფლება მომხრეებს უყურებდი კადრებს რა ტელევიზორში ვნახე კადრები როგორ განთავისუფლეს მიხეილიდან მარშუტკიდან რა მომხრეებმა და ეს ჩვენები იყვნენ ქართველები იყვნენ თუ იქაური უკრაინელი წარმომადგენლები იყვნენ თუ კადრები ნახეთ კარგად ნახავთ რომ უკრაინელები იყვნენ ცოტა ახალგაზრდაში ილაპარაკე რა აჰა აუძღები ესე იგი ღირსების манифеסטს წინ პატრიოტულო მეგობრებო ეხლა ჩემს უკან კადრებში თქვენ ხედავთ თუ როგორ ემზადებიან ღირსების манифеסטისათვის ნაციონალური წარმოების მოძრაობის ლიდერები მასთან დგომარე ხალხი რავი რა არის დღეს დღევანდელი დღე შეეხება რავი დღევანდელი დღის არსი არის იმაში რომ აი ბატონი მიხეილის დაკავების პროცედურა გამოშვების შევხედავთ, ავიღებთ კიდე სიუჟეტებს და დანარჩენს მე გადმოგცემთ ყველაფერს. აუ რა თოლები არიან ტიმები ნახე. მიშა სვაბოდა აღნიშნეს. ბაჭუკი გამარჯობა. მადლობა თქვენ როგორ გზანდებით გენაცალი. ორივე სიტყვით მინდა თქვენი აზრი რომ დავაფიქსირო ჩემს სიუჟეტს. ბიჭებო, ჯაჭვი, ჯაჭვი. ჯაჭვი, ჯაჭვი, ჯაჭვი. გამარჯობა, როგორ დაგვიწყეთ? 480 კაცი ვართ ეხლა ზუსტად. მართლაკი რომ ამედანი მარიდებენ თავს და აუ. მიდი ილაპარაკო. მიუძღვები მიტინგს. აი, მიუძღვები ეხლა მომიტინგეებს წინ. ხავარავდოთ მიდიან ზემოთ პარლამენტისკენ ალბათ რა. მიშა! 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 დაცემლებო ხარებო! ახლებო, ახლი შეხვდება ყაფს. სწავლა ყოველდით კანცელარიასთან სავარაუდოდ აქ შედგება ახლა ალბათ დასკვნითი ბრიფინგი ბატონ მიხეილ სააკაშვილის დაკავებასთან რა შეგიძლიათ რომ გითხრათ ორივე ბატონ მიხეილ სააკაშვილთან დაკავება ჯერთი ვეღარ დააკავეს რაც სრულიად სამარცხვინო არის უკრაინის ეგრეთ წოდებული ხელისუფლებისთვის უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ჩვენ სიუჟეტში მონაწილეობისათვის კარგად ძანდაგოთ მადლობთ დაგიმარჯო მიშა, გელოდებით უკრაინას საქმეს გააკეთებ და მოუბრუნდი საქართველოს. შემეცირებით მიშის დასვას ჩვენ ყველა. ყველა მაქის სიცოცხლობ. მიშას გულით და ტყვიას დაუდგებით წინ. საქართველოს პატრონი, мама პატრონი, ერთადერთი აღმაშენებელი შემდეგ საქართველოს გამოუჩნდა სააკაშვილი, ვინც არაფასებს, ოჯახის წევრი არ მინდა, მოკვდეს და გადაშენდეს. დაიც, დაიც. თვითონ მეგობრებო, რავი, დღევანდელი აზრი კი ნახეთ აქ გამოვიტანეთ, რა საუბრობენ, რა აზრი გააჩნიათ. რავი, შეხედეთ სიუჟეტი ჩაიწერა ეგ, რავიც მსვლელობ, ყავდნენ
პერსონები, წარმომადგენლები დევანდელი დღის და ავიღე ინტერვიუ და ალბათ გაარკვევთ თქვენ თვითონ აზრი რა, როგორ რა იქნება. ეს იყო დევანდელი სიუჟეტი, ესე მორჩა ჩვენ დევანდელი სიუჟეტის ჩაწერა, რა შეეხებოდა დევანდელ თემას. იხილეთ თქვენ თვითონ ეს ყველაფერი. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე. ალბათ მოკითხვები. მოკითხვები. ნაციონალებმა, სისხლისმოყვარე ნაციონალებმა მოიკითხეს. კარგად.